ადამიანური ურთიერთობები ცხოვრების აზრია და მის ჩამოსაყალიბებლად პოზიტიურობა, აქტიურობაა საჭირო. მიიჩნევა, რომ ვიზუალური მხარე პირველ შთაბეჭდილებას ახდენს, მაგრამ დიდი მნიშვნელობა აქვს ქცევასა და ხასიათს. სწორედ ამიტომ დღეს ექვს ხერხს შემოგთავაზებთ იმისთვის, რომ ადამიანი თქვენ მიმართ დადებითად განაწყოთ. სხეულის ენას კომუნიკაციისას ადამიანების 55% იყენებს და კარგ ურთიერთობას სწორედ ეს კატეგორია ამყარებს. გაუნძრელად ჯდომა ლაღი და ბუნებრივი ჟესტიკულაციით, მიმიკებით ჩაანაცვლეთ. იყავით კარგი მსმენელი, ისაუბრეთ ნაკლები და მეტი ყურადღება სხვისი პოზიციის გაგებას დაუთმეთ. გაიღიმეთ ხშირად და მეგობრულად. კომპანიონის გაღიმებული სახე თანამოსაუბარს კომფორტს ანიჭებს და ის სიმპათიით განეწყობა. იყავით პოზიტიური, ოპტიმიზმი გადამდებია, ნეგატიური განწყობა კი თრგუნავს სოციუმს. სასიამოვნო ხმის ტემბრი ისევე მნიშვნელოვანია, როგორც სხეულის ენა. ისაუბრეთ მშვიდად და ნელა. ხმის ტონი ადამიანის ემოციას უნდა შეესაბამებოდეს. ბოლოს კი დაიმახსოვრეთ, გმობიერების გარეშე ზემოთ ჩამოთვლილი პუნქტები წყალში ჩაგივარდებათ. ადამიანებს თქვენგან კეთილგანწყობა და დახმარება სჭირდებათ. ამიტომ მზად უნდა იყოთ ნებისმიერ დროს მხარში დაუდგეთ მათ.